მოგესალმები ძვირფასო მეგობარო. დღეს ჩემი სახით გესაუბრება არა სიტყვა, დღეს გესაუბრება ცნობიერება, რომელმაც გადაიარა ბრძოლა საკუთარ თავთან და აირჩია შერიგება. თუ ოდესმე გიგრძნია, რომ შენში ორი ხმა ცხოვრობს, ერთი, რომელიც აკონტროლებს, იცავს, ბრაზდება და მეორე, რომელიც აკვირდება, მშვიდია და იღებს მომხდარს გაცნობიერებულად, მაშინ ეს ვიდეო სწორედ შენთვისაა. დაჯექი კომფორტულად, ისუნთქე ღრმად და ნება მიეცი ამ სიტყვებს შეგახსენონ, თუ ვინ ხარ სინამდვილეში. ერთ დროს შენში გაჩნდა ძველი მე, აკონტროლებელი, ფრთხილი, რეაქტიული. ის არ იყო ბოროტი, ის უბრალოდ გიცავდა. მან ისწავლა ბრძოლა არსებობისთვის, ბრძოლა გადარჩენისთვის, ბრძოლა წარმატებისთვის. რადგან 3D სამყარომ ეს ასწავლა. მან ისწავლა კონტროლი, რადგან სხვაგვარად გადარჩენა რთული, თითქმის შეუძლებელი იყო. და ახლა შენში იბადება ახალი მდგომარეობა, დამკვირვებელი მე. ის აღარ იბრძვის, ის ხედავს. აღარ იდენტიფიცირდება ემოციებთან, ის არჩევს სიმშვიდეს და აქ იწყება შიდა კონფლიქტი. ძველი მე ამბობს, თუ კონტროლს დავკარგავთ, რა მოხდება? ახალი მე კი პასუხობს, მე აქ ვარ, შეგიძლია მშვიდად იყო და დამეყრდნო. სიბრაზე, გაღიზიანება, მიუღებლობა, ეს არის ძველი მეს ბოლომცდელობა დაგიცვას ძველი მეთოდებით. და სწორედ აქ დგება გარდამტეხი მომენტი. არა ბრძოლა, არა ჩახშობა, არამედ მასთან შერიგება. როცა შენ ამბობ, მე გხედავ, მადლობა რომ მიცავდი, ახლა მე ვმართავ ჩემს თავს, შენ ცნობიერებას ახალ სიხშირეზე გადაჰყავხარ. ცნობიერების მაღალი სიხშირე სინამდვილეში ეს არის მუდმივი ბედნიერება. ეს არის ემოციების გაქრობა. ცნობიერების მაღალი სიხშირე ნიშნავს, ემოცია მოდის, მაგრამ აღარ გმართავს. ეგო კვლავ ჩნდება, მაგრამ აღარ გიტაცებს. სხეული გელაპარაკება და შენ მას უსმენ. შენი სხეული შენი მოკავშირეა. როცა რაღაც გტკივა, ეს დასჯა არ არის, ეს მინიშნებაა. აქ გაჩერდი, გადაამოწმე შენი დამოკიდებულება. და როცა აცნობიერებ, როცა მშვიდდები, სხეული გპასუხობს განკურნებით. ამის მერე იწყება ძველი აკონტროლებელი მეს ინტეგრაცია ახალ დამკვირვებელ მესთან. და ეს არის ნამდვილი სულიერი ევოლუცია. სულიერი გზა არ არის ძველი მეს განადგურება. სულიერი ზრდა არის მისი გარდაქმნა მოკავშირედ. შენ აღარ ხარ მსხვერპლი, შენ ხარ დამკვირვებელი, რომელმაც აირჩია სიყვარული საკუთარი თავის მიმართ. და სწორედ ამ მომენტში ენერგია თავისუფლდება, ჯანმრთელობა ბრუნდება, ცნობიერება ფართოვდება. შენ
აღარ ებრძვი საკუთარ ჭრილს, შენ მას აყენებ სინათლეში. თუ ამ სიტყვებმა შენი გული გაათბო, ეს ნიშნავს, რომ შენ უკვე სწორ გზაზე დგახარ. გახსოვდეს, შენ არ ხარ შენი ემოციები, შენ არ ხარ შენი ძველი რეაქციები, შენ ხარ ცნობიერება, რომელიც ყოველ დღე იზრდება, ფართოვდება და შვიდდება. მადლობა, რომ აირჩიე შერიგება. მადლობა, რომ აირჩიე საკუთარი თავი. ისურვებ უსაზღვრო ბედნიერებას.